მას შემდეგ რაც ადამიანმა პირველი პერსონალური კომპიუტერი გამოიყენა, დრო აჩქარდა და აღმოჩნდით ეპოქაში, სადაც წარმოსახვა და რეალობა გადაჯაჭვულია, სადაც ინტელექტი არ არის მხოლოდ ადამიანის გონების უნიკალური შესაძლებლობა, სადაც ყოველთვის არის ვიღაც, ვინც შენს თხოვნას ზედმიწევნით შეასრულებს, სადაც კავშირში ხარ ყველასთან და ყველაფერთან, სადაც არ უნდა იყო, სადაც ინფორმაციას ღრუბლებში ვინახავთ, სადაც იყო ძლიერი შენს პროფესიაში დღეს, თითქმის არაფერს ნიშნავს, თუ არ იცი როგორ გამოიყენო ის სხვა, ახალ რეალობაში. არ ჩამორჩე დროს, განავითარე შენი შესაძლებლობები. 3000 IT სპეციალისტის უფასო გადამზადების პროგრამა. მომავლის ეკონომიკა დღეს.